საქართველოს და იტალიის თავდაცვის მინისტრებს შორის პირველი ოფიციალური შეხვედრა შედგა. საქართველოს თავდაცვის მინისტრი იტალიელმა კოლეგამ რობერტა პინოტიმ ბარაკინის სასახლეში უმასპინძლა. შეხვედრაზე მინისტრებმა იტალიასა და საქართველოს შორის თავდაცვის სფეროში ორმხრივი თანამშრომლობის განვითარების პერსპექტივები განიხილეს. საუბარი შეეხო საქართველოს ნატოში ინტეგრაციის პროცესს და ნატოს სამიზნე საქართველოსათვის გაწევრიანების სამოქმედო გეგმის მინიჭების საკითხს. შეხვედრის ერთ-ერთი მთავარი თემა იყო ქართული კონტინგენტის მონაწილეობა ავღანეთის საერთაშორისო ოპერაციაში. მინდა იტალიის თავდაცვის მინისტრს მასპინძლობისთვის მადლობა გადავუხადო. ასევე მინდა მინისტრთა კაბინეტის ახალი შემადგენლობით დამტკიცება მიულოცო და წარმატებები ვუსურვო. შეხვედრაზე ორ ქვეყანას შორის თანამშრომლობის საკითხები განვიხილეთ. ასევე შევეხეთ საქართველოს ნატოში გაწევრიანების პერსპექტივებს და ავღანეთის საერთაშორისო მისიაში მონაწილე ქართველი სამხედროების ურთიერთთავსებადობას კოალიციურ ძალებთან. დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ შორის ორმხრივი ურთიერთობა მომავალში კიდევ უფრო გაღრმავდება. უახლოეს მომავალში ამ მიმართულებით კონკრეტული ნაბიჯების გადაიდგმება. ძალიან კმაყოფილი ვარ ამ ვიზიტით და მინდა მივულოცო საქართველოს ბოლო პერიოდში გადადგმული მნიშვნელოვანი ნაბიჯები. ჩვენ ძალიან კარგი და მეგობრული ურთიერთობები გვაკავშირებს. ამ შეხვედრამ ჩვენი კავშირები კიდევ უფრო გაახრმავა. ჩემი ქვეყნის პრემიერ-მინისტრს აუცილებლად მივაწვდი დღევანდელ შეხვედრაზე მიღებულ ინფორმაციას, თუ რა პროგრესს მიაღწია საქართველო. ეს იქნება კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი საქართველოს ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის გზაზე.